მოგესალმებით, ეს გადაცემა თავისუფალი თემა, მე ჟურნალისტი შორენა ბიჭიკაშვილი ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია საბა პულისკერია. მოგესალმებით საბა, მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. საბა არის ყოველწლიურად სამოქალაქო აქტივისტიც, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ თქვენს სამოქალაქო პოზიციას ყოველთვის ააშხერებთ სოციალურ ქსელში თუ საჯაროდ თუ პირად საუბრებში აფიქსირებთ ხოლმე და ის წარმოადგენს კოალიცია ცვლილებისთვის წევრს. მადლობა საბა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის ჩვენთან რომ ხართ ჩვენთან ერთად და მაყურებელს მინდა ვუთხრა რომ ძირითადად ჩვენი საუბრის თემა იქნება რეგიონში არსებული პრობლემები, გამოწვევები, თუმცა საუბარი მინდა დავიწყო სამწუხაროდ კიდევ ერთხელ მინდა შევეხო იმ ტრაგედიას, რომელიც ჩვენს ქალაქში დაატრიალდა, გულისხმობ დედაშვილის ტრაგიკულ გარდაცვალებას და კიდევ ერთხელ ვუსამძიმრებ ოჯახს და თითოეულ გორელს და აქედან მინდა დავიწყო ჩვენი საუბარი. საჯარო პოსტებიც ჰქონდა, მათ შორის თრიალეთის ეთერში მიცემულ ინტერვიუში საუბრობდი, რომ რა თქმა უნდა ეს ტრაგედია არ უკავშირდება უშუალოდ ზებრა გადასასვლელებს, ეს იყო როგორც ვრცელდება ინფორმაცია ნასვამ მდგომარეობაში ცხოლმა გადაჭარბებული სისწრაფით მოძრავმა იმსხვერპლა დედაშვილის სიცოცხლე. თუმცა ამ პერიოდში გაჩნდა კიდევ ერთხელ დაიწყეს აი გუშინაც ჯგუფებში, გორში არსებულ ჯგუფებში ეს ჩემი გორი და ასე შემდეგ ყველა მეორე წერს რომ ეგ გაიარა გადაჭარბებული სიჩქარით ასე ანუ თითქოს ამ ხალხმა ხმამაღლა დაიწყო საუბარი იმაზე, რა საფრთხის წინაშე დგას თითოეული მოქალაქე, თითქოს მათ არ ეხებოდათ აქამდე ეს პრობლემა და ქალაქში მოუწესრიგებელია. ჩვენ ვხედავთ არაერთი სიუჟეტი მოგვიმზადები, არაერთი განცხადება გაკეთებია საბა ამაზე, რომ ზებრა გადასასვლელები, ინფრასტრუქტურა არ არის მოწესრიგებული, მიწისქვეშა გადასასვლელები, თუნდაც რომ მოზარდებმა ისარგებლონ და ასე შემდეგ. აი ამ კუთხით დავიწყოთ აქედან. რა პრობლემებია ჩვენს ქალაქში? პირველ რიგში მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. მეც უერთდები კიდევ ერთხელ და თავში არაერთხელ სამძიმარს მთელი ქალაქისადმი და მთელი საქართველოსადმი, იმიტომ რომ ეს არის ნამდვილად დიდი ტრაგედია, რაც ჩვენ ქალაქში დატრიალდა. რაც შეეხება იმას, რომ გორში არ არის რაღაც საგზაო ინფრასტრუქტურა მოწყობილი, ამაზე დიდი ხანია უკვე საუბრობ და ერთ-ერთი პირველი ვარ, ვინც დავიწყე ამ ზებრა გადასასვლელების საკითხზე საუბარი. ეს რა თქმა უნდა არ ამართლებს იმას, რა ინციდენტიც მოხდა, იმიტომ რომ ხო ანუ რაღაცა კერძო რაღაც ნასვამი ადამიანი, კერძო შემთხვევა მოხდა, რომ იმსხვერპლა დედაშვილის სიცოცხლე, ხო, აქ არც ზებრა გადასასვლელი უშველი დაიმამბავს და არც გამართული შუქნიშანი. თუმცა ადგილობრივი ხელისუფლება ვალდებულია პრევენციის მიზნით გააკეთოს ეს ყველაფერი. ანუ რას ქვია ავტოსაგზაო შემთხვევებამდე რატომ უნდა მივიდეს ქალაქი, ხო? როცა ვიცი, ნორმალურ ქალაქში, სადაც ერთ-ერთი მსხვილ ქალაქად ითვლება საქართველოში გორი, არ არის საგზაო ნიშნები მოწესრიგებული. არ არის ზებრა გადასასვლელები, ეს ხო არის რა ვიცი, კატასტროფა 21 საუკუნეა საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ქალაქში ეს პრობლემები დგას. მე ადრეც ერთ-ერთ ვიდეოში ვისაუბრე, რომ გორი არის ერთ-ერთი ქალაქი, სადაც ბარდება მართვის მოწმობა გამოცდები. გზის მონაკვეთი და ასე შემდეგ. არ შეიძლება გორში ჩატარდეს მართვის მოწმობის გამოცდა გზაზე, რადგან წარმოიდგინეთ გამომცდელი დაბნეული ახალგაზრდა იქნება თუ სხვა ხა გამოცდის მომენტში ყველა რაღაც შეშფოთებული, ყველას ემოციური ფონი აქვს, უნდა გაიარო გზა, ჩააბარო გამოცდა, არ არის შუქნიშანი, არ არის ზებრა გადასასვლელი, არ არის საგზაო ნიშანი, რა ვიცი, კატეგორიულად დაუშვებელია, რომ აქ ტარდებოდეს მართვის მოწმობის გამოცდები, სანამ ეს ყველაფერი არ მოწესრიგდება, ხო? ამაზე არაერთხელ ვისაუბრებ, მით უმეტეს ახლა ეს ხალხი აი ამ ტრაგედიამ დაანახა გორელი მოსახლეობა, რომ ხო, ეს ნამდვილად პრობლემაა. ეს ნამდვილად გასაკეთებელია. კი, ის ადამიანი დასაჯელია, მკვლელია და კიდეც დაისაჯა, ხო? თუმცა ჩვენ რატო არ ვახდენთ ამის პრევენციას? აი ახლა რამდენიმე 2 დღის წინ თუ 1 დღის წინ როგორც გავიგე, გორის მერიამ გამოაცხადა ზებრა გადასასვლელებზე დასახაზი ტენდერი. რა ვიცი ახლა ვიღაცა უნდა თქმა უნდა ახლა როგორ ხდება ეს ტენდერები ყველამ კარგად ვიცით ხო? მით უმეტეს გორის მუნიციპალიტეტში და სხვა მუნიციპალიტეტებშიც როგორ დამოუკიდებლად ჭყალებში ხდება ტენდერების გადანაწილება, ხო? აქაც რა ვიცი ვიღაცა გაიმარჯვებს, დახაზავს ამ
ზებრა გადასასვლელს და რამდენი თვე იქნება დახაზული, ეგ კიდე ღმერთმა იცის, რადგან რა ხარისხის საღებავს შეიძენენ, ეგ კიდე სხვა საკითხია, ხო? ეხლა დაანახა გორის მერია, აი ამ ტრაგედიამ დაანახა, რომ თურმე გორში ზებრა გადასასვლელების საკითხი გამოსასწორებელია, ზებრა გადასასვლელები უბრალოდ რაღაცა ეს პატარა ლაქას თუ შევამჩნევთ ძველი დარჩენილი კრასკისა, რომ თურმე აქ ზებრა გადასასვლელი ყოფილა ოდესღაც, ანუ ასე გადავდივართ ქუჩაზე, ხო? და არა მარტო ეს პრობლემა, აქ კომბინატში რამდენიმე კვირის წინ საერთოდ შუქნიშანი არ მუშაობდა და ერთ იმაზე ფერზე იყო გაჩერებული და ვარაუდით უნდა გაევლოთ იმას მძღოლებს, ანუ ერთმანეთის შეთანხმებულად, რომ რომელი დაუთმობდა და რომელი არ დაუთმობდა. ეს არის კატასტროფა დიდი ქალაქისთვის, როგორც არის გორი, იმიტომ რომ ხო აქვს გორს იმის პრეტენზია, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ქალაქი საქართველოში. დიახ. გარდა ამისა, საბა წყლის პრობლემებზეც არაერთხელ გვისაუბრია ჩვენ ხომ და ბოლო პერიოდში იგივე თქვენი პოსტიდანაც მახსოვს რომ მიგრაციის პრობლემაზე ამახვილებდით ყურადღებას. ესე მინდა მივყვეთ ყველა იმ პრობლემებს რომელიც რეგიონშია. და ეს არ არის გამოყოფილი რეგიონი ცალკე ეს არის იგივე პრობლემებია სხვა ქალაქებში და მთლიანად ქვეყანაში სამწუხაროდ ხო აი ამ კუთხით რა მდგომარეობა მოსახლეობასთანაც გაგვცოს კავშირი ჩვენ ჟურნალისტები დავდივართ ველზე მუშაობთ და დაცლილია სოფლები წინა წლებს თუ შევატარებ განსაკუთრებით ახალგაზრდები თითქმის არ გვხვდება ხოლმე აი ამ კუთხით რა მდგომარეობა და რატომ არის ეს ასე მწვავედ ბოლო პერიოდში რაღაცნაირად ზაფხულის დადგომასთან ერთად რაღაც მარადიულ პრობლემად იქცა გორის მუნიციპალიტეტში წყლის პრობლემა ხო აი მე ვაწარმოე პატარა გამოკითხვა რომელი სოფელშიც რა იყო ყველაზე დიდი პრობლემები ხო აი გორის სოფლების 95% აწუხებს წყლის პრობლემა. 21 საუკუნეში სასმელი წყლის პრობლემა აწუხებს. ისევ აქვთ რაღაცა საბჭოთა კავშირის დროს თვითნებურად მთიდან გამოყვანილი წყლები და იმით სარგებლობენ, სადაც იმ სოფლებში მრავალი მილიონი რო დაიხარჯა ამ წყალმომარაგების შესაკეთებლად და თითქოს და 24 საათიანი წყლის მისაღებად მოსახლეობის რა 24 საათიანი კვირაში ხან ერთხელ მისდით წყალი და ხან ყველაზე კაი შემთხვევაში ორჯერ და სამჯერ. ეს არის კატასტროფა, ხო? წყლის პრობლემა 21 საუკუნეში არ უნდა იდგეს. ეს არის დანაშაული. რანაირად შეიძლება 21 საუკუნეში იდგეს წყლის პრობლემა, სასმელი წყლის პრობლემა. და სოთოშორის გორელი მოსახლეობა გამიბრაზდა, რომ რატო ლაპარაკობ მარტო სოფლებში, ჩვენ რომ ქალაქშიც არ გვაქვს წყლებიო, რა. კორპუსებშიც რაღაც თუ მატორები თვითნებურად მატორები არ დავდგითო, წყალიო ვერ ადისო. განა მარტო სოფლებში არ არისო წყალი, ქალაქშიც არ გვაქვს, კორპუსებშიც არ მოგვდისო წყალი. საერთოდ რაზე უნდა ვილაპარაკო იმ მუნიციპალიტეტში, სადაც წყლის პრობლემა არის. აი მოსახლეობას ალბათ მოსახლეობა ალბათ კითხავდა თქვათ იგივე მერის წარმომადგენელს რატომ დგას ეს პრობლემა როდის შეიძლება აღმოიფხვრავს რა პასუხს იღებენ თუ გაქვთ ინფორმაცია კიდევ ვიტყვი რომ მერიისგან ჩვენ რო არ გვაქვს ჟურნალისტებს ინფორმაცია და ჩაკეტილები არიან საკუთარი Facebook-ის იქით რო არსად არ მიდიან ეს გასაგებია და მხოლოდ ფოტოებით სადღაც მიდიან რაღაც გამოფენებს ათვალიერებენ და იღებენ ფოტოებს ეს გონიათ ადამიანთან კომუნიკაცია. არ ვიცი ხა რა პასუხს იღებენ გორის მერის წარმომადგენლებისგან, მაგრამ ალბათ ის რომ მუშაობთ, პროვოკატორებს არ აყვეთ, ინტრიგნებს ნუსმენთ და მთავარია მშვიდობა. აი ეს პასუხი არაუშავთ თუ წყალი არ გაქვთ, კაცო მოვა გავაკეთებთ, მაგრამ ხო ახლა მშვიდობა, ხო კაცები არ არიან გათხოვილები და ასე შემდეგ, ანუ აი ეს რიტორიკა დღემდე გრძელდება. გორის მერიისგან და არა მარტო გორის მერიისგან ზოგადად ესეთი პოლიტიკაა საქართველოში რა მთელ მეტ მუნიციპალიტეტებში რაღაც აი ამ საკითხებზე ასე იდეოლოგიზირებულად მუშაობს პროპაგანდა. აი ამაზეც მინდა მე ვისაუბროთ მიგრაციასაც შევეხოთ და ამაზე აუცილებლად გადავალთ აი რა ემიგრანტების საკითხი საქართველოში არის კატასტროფული. სოფლები ფაქტობრივად იცლება, სოფლებიდან მიდიან ახალგაზრდები, გადის მნიშვნელოვანი ინტელექტუალური და ფიზიკური რესურსი საქართველოსდან, იმიტომ რომ საქართველოში შემთხვევაში არათუ ეკონომიურად, არამედ უკვე უსაფრთხოებაც კი არ არის დაცული ახალგაზრდებისა. რომ ჩვენ ვიცით, ბოლო წლებში აი ამ რაცა როდესაც ჩვენი სახელმწიფოს პოლიტიკური სპექტრი მნიშვნელოვნად გადაიხარა რუსული გავლენებისკენ ახალგაზრდების გადინება ევროპაში, ხო? იმიტომ რომ მათთვის ახალგაზრდებისთვის და რა ვიცი, ყველა იმ ადამიანისთვის, რომლებიც დგავართ ესე პროტესტებში ვართ აქტიურად ჩართული,
უსაფრთხოება არ არის დაცული ჩვენ ქვეყანაში და იძულებულები არიან თუნდაც ეკონომიური სიდუხჭირის გამო რომ დატოვონ ქვეყანა. ჩვენ ვიცით ეს მიგრაციის პრობლემა ემიგრანტები არათუ რაღაცა გასულ წელს ან 3 წლის წლობით უკვე 10 წლეულებია საქართველოს წოვებენ. ეს არ არის დღევანდელი პრობლემა, მაგრამ ეს ბოლო პერიოდია მით უმეტეს გაიზარდა, ხო? და ეს ადამიანები რომ არა ამას დამატებული, რომლებიც საკუთარ ოჯახის წევრებს უგზავნიან თანხას, მუნიციპალური ბიუჯეტი ვერ შედგებოდა. ანუ ემიგრანტები აკეთებენ თავისი შემოწირულობებით, რომლებიც უგზავნიან თავის ოჯახის წევრებს საქართველოში დიდ ინვესტიციას, რომ თუნდაც მუნიციპალური ბიუჯეტი რაღაცა შეივსოს, ხო? ადამიანები, რომლებსაც ხმის ხო, ამას უფლება ჩამოარდოს. ვამბობ, ის ადამიანები, რომლებიც ძირითად ნაწილი მათში აქვს ბიუჯეტში ფული, მათი გამოგზავნილი თანხით, რომელიც ოჯახის წევრებს უგზავნიან, ართმევენ ხმის უფლებას. ანუ მათ ადამიანებს, რომელსაც ეკონომიკური დოვლათი ასე თუ ისე რის ფასად კიდე სხვა საკითხია, როგორი შრომის ფასად და ოჯახს და საკუთარ სახლებს მოწყვეტილი ადამიანების შრომის ფასად შემოდის საქართველოში, ამ ადამიანებს ეუბნებიან, რომ თქვენ არ ხართ საქართველოს მოქალაქეები, თქვენ დატოვეთ საქართველო და თქვენ არ გაქვთ მიიღოთ ხმა, მისცეთ ხმა არჩევნებში. რატო? იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ რა მოხდა წინა არჩევნების დროს, ხო? რა შედეგები დაფიქსირდა ემიგრაციაში. იმიტომ რომ იქ რაღაც გარკვეულ ასე ვთქვათ სტრუქტურებს არ მიუწვდებოდათ ხელი და როგორი შედეგი დაფიქსირდა, ხო? პირწმინდად მოიგო ოპოზიციამ ემიგრაციაში. და ეს აღარ უნდათ რომ განმეორდეს, იმიტომ რომ უნდათ ის რომ მხოლოდ რა თვითონ დაიწერონ პროცენტები და თვითონ გადაანაწილონ ოპოზიციას რამდენ მანდატს მისცემენ და რამდენს არ მისცემენ და ეს საკუთარ ასე ვთქვათ ბაბლში ჩარჩენისთვის ემიგრაციის ხმები საერთოდ აღარ არის საჭირო, იმიტომ რომ იციან რომ ეს მათი არ არის ეს ემიგრაციის ხმები. შესაბამისად ეს ადამიანები გაირიყა საქართველოდან და ჩამოერთოთ ყველანაირი უფლება, რომ გადაწყვიტონ თავისი ქვეყანაში როგორი პოლიტიკური ამინდი იქნება და ეს გადაწყვეტილება არა მარტო ასე ვთქვათ უბრალოდ რაღაცა ემიგრაციიდან ხმა მივცედა აქ რაღაც ცვლილებები მოხდეს, არამედ იმიტომ რომ თუნდაც ეს განაპირობებს იმას, რამდენად დაბრუნდებიან ისინი ქვეყანაში. რამდენად ექნებათ იმისი დოვლათი და იმისი შესაძლებლობა, რომ თავის ქვეყანაში დაბრუნდნენ. აი ამ დაბრუნების შესაძლებლობასაც კი ართმევენ ხმის უფლებასთან ერთად. იმიტომ რომ ადამიანს, რომელსაც ხმას ართმევ და იმას ეუბნები, რომ შენ აღარ ახარ ჩვენი ქვეყნის ნაწილი, ის უბრალოდ, რა ვიცი, ქვეყანაში აღარ დაბრუნდება. იმიტომ რომ არა აქვს ხელშესაძიდი არაფრის, რომ ის ქვეყანაში დაბრუნდეს. სამწუხარო რეალობა, მოცემულობა ეს გვაქვს. საბა, ჩვენ საუბრობდით, თქვათ, როგორ იქცევა ხელისუფლება ცენტრში და როგორ იქცევა ადგილობრივი ხელისუფლება. აი, დეცენტრალიზაციის კუთხითაც მინდა ისაუბროთ. რა მნიშვნელობა აქვს ამას, რომ მოხდეს დეცენტრალიზაცია, თუნდაც აი მმართველობის კუთხით? დეცენტრალიზაცია არის რაღაცა გარდაუვალი ფაქტი, რომელიც აუცილებლად დადგება ქვეყანაში, იმიტომ რომ დეცენტრალიზაციით ადამიანები განსაზღვრავენ საკუთარ ბიუჯეტს, ისინი ჩაერთვებიან მუნიციპალური ბიუჯეტის განსაზღვრავში და ის დოვლათი, რომელიც ავიღოთ გორის მუნიციპალიტეტი, გორში გროვდება, ის მოხმარდება გორის მუნიციპალიტეტის აღზევებას. არადა ჩვენ ვიცით რამდენი კულტურული ძეგლია, ხო? გორში, რავი, მუზეუმები, კულტურული ძეგლები, რომელთა ბიუჯეტი ის როდესაც ჩამოდის ტურისტი, რაღაც გარკვეულ თანხას იხდის სხვადასხვა აქტივობებში, თუნდაც მუზეუმების მონახულებაში, სხვადასხვა ისტორიული ძეგლების მონახულებაში, ისინი ნაწილდებიან ცენტრის მიერ. ანუ იქ რომ შეიძლება ჩვენ გვიწერია კონსტიტუციაში რომ დეცენტრალიზაცია არის და თავისი ყველა მუნიციპალიტეტი დეცენტრალიზირებულია და ისინი განკანგავენ საკუთარ ბიუჯეტს, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით რომ ესე არ ხდება. ჩვენ ხო ვიცით რომ რიგით გორელს არავინ არ ეკითხება როგორ უნდა რომ განისაზღვროს მისი ქალაქის ბიუჯეტი. იმიტომ რომ გორელმა, რიგითმა გორელმა უფრო მეტად იცის რა სჭირდება მის ქალაქს. რა აქვს მის ქალაქს, სად რაღაც რესურსის ჩადება უნდა
ვიდრე რაღაცა ცენტრიდან გადაწყვეტილების მიღებული, შენ ეს გჭირდება და შენ ეს გჭირდება. ამიტომ თვითონ ყველა მუნიციპალიტეტში მცხოვრებმა ადამიანებმა უნდა განკარგონ მათი მუნიციპალური განვითარება, როგორ უნდათ რომ მუნიციპალიტეტი განავითარო. ამიტომ ყველაზე კარგი და სწორი გამოსავალი არის დეცენტრალიზაცია, რათა ჩვენ მივიღოთ მდიდარი მუნიციპალიტეტები. დიახ. საბა ჩვენ თითქოს ზედაპირულად საუბრობთ იმ პრობლემებზე, რაც არის ჩვენს რეგიონში, მუნიციპალიტეტში და ეს რა თქმა უნდა არ მოსწონს. არც ცენტრალურ, არც ადგილობრივ ხელისუფლებას და ამიტომ ერთ წელზე მეტი გავიდა უკვე რაც თრიალეთზე ახდენენ სხვადასხვა კუთხით ზეწოლას, ანუ რეპრესიები მიდის ჩვენ არხზე, მაგრამ ჩვენ რაღაცნაირად ვცდილობთ შეზღუდული რესურსებით მაინც მივაწვდინოთ საზოგადოებას ხმა და არ გავჩერდეთ და თავისუფალი სიტყვა სიმართლე ისმოდეს ამ რეგიონში. რომ არა ვთქვათ, აი ეს არხი, მედიები, აი ამ პრობლემებზეც ალბათ ვერ ვისაუბრებდით. დიახ, არის სხვა ალტერნატივები იგივე 20 ციფრულ სამყაროში 21 საუკუნეში, ვთქვათ, საკუთარი სოციალური ქსელით გააგონებ ხმას, მაგრამ ტრადიციული მედია არის სხვა გავლენა აქვს ხომ საზოგადოებას და ეს არ მოსწონს ალბათ ხელისუფლებას, ალბათ არ მოსწონს ხომ. აი ამ კუთხით რა სიტყვოდით კიდევ იცით რომ რა მდგომარეობაში ვართ და შეზღუდული რესურსებით მუშაობთ. 21 საუკუნეში ან როგორც ახსენეთ ციფრულ სამყაროში კი ან შეიძლება ერთი სიტყვა შეხედვით ითქვას რომ არის კონკრეტული მედია რო აღარ იყოს ინფორმაციული ვაკუუმი არ მოხდება ხო? იმიტომ რომ ყველა ადამიანს შეუძლია რაღაცა აიღოს ტელეფონი, ჩაწეროს ვიდეო და რაღაცა ინფორმაცია გავრცელოს. თუმცა მედია არის ტრადიციული ორგანო, ერთ-ერთი რაღაც დამოუკიდებელი ხელისუფლება, რომელიც აქვს თავისი გავლენები ხელისუფლებებში, აქვს თავისი გავლენები ისტორიულ მნიშვნელობის ამბებში. და ეს მედიები, ეს ისტორიული მედიები, თუნდაც როგორც არის თრიალეთი, ხო? დღევანდელი რეჟიმისთვის არის პრობლემა, რადგან ვერ მოიცვა იმ პროპაგანდის არეალში, რა პროპაგანდის არეალში სხვადასხვა ახლა ჩვენ ვიცით რომელი არხები არიან აი ამ თავის პროპაგანდის არეალში მოცულები. რომელი არხებიც თავის პროპაგანდას არ ავრცელებენ, ის რა თქმა უნდა მიუღებელია, იმიტომ რომ ტელევიზია არის მნიშვნელოვანი ძალა. ანუ თითოეული ადამიანს კი შეუძლია რომ არ ამყოფოს თავის გარშემო მყოფები რაღაც ინფორმაციულ ვაკუუმში, მაგრამ ტელევიზიას უფრო მეტი გავლენა აქვს. რაღაცა თითქოს ტელევიზიას აქვს პოლიტიკაში ზებუნებრივი ხელი, რომელსაც მნიშვნელოვნად ყველა ხელისუფლების და ოპოზიციის წარმომადგენლები რიდით ეკიდებოდა და ეკიდება კიდეც, იმიტომ რომ არ არის ასე ვთქვათ ჩვეულებრივი ამბავი მედიასთან დაპირისპირება. იმიტომ რომ მედიასთან დაპირისპირებით უკვე ხელს აწერ ავტორიტარული რეჟიმის ჩამოყალიბებას. იმიტომ რომ სადაც არ არის ავტორიტარული რეჟიმი, იქ მედია პლურალიზმია და მედია თავისუფალია. და საქართველოში ხო ჩვენ ვიცით ეს ბოლო პერიოდია, ეს ნაბიჯ იდგმევა ეს ნაბიჯები ავტორიტარიზმისკენ და მედიებით სამწუხაროდ დამოუკიდებელი მედიებით, რომელიც არ აყვა ნაბიჯებს და არ გახდა პროპაგანდისტული მედია, ასე უწევთ ცხოვრება და ეს გასაგებია, ნორმალურია იმ რეჟიმში, რა რეჟიმშიც დღეს ცხოვრობთ. დიახ. მადლობა საბა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის, თქვენი შეფასებისთვის. მაყურებელს კი მომდევნო გადაცემამდე დავემშვიდობები.